როგორი მუშაობს პარტია ლიდერის გარეშე? მივესალმები ტელემაყურებელს. თავიდან შეიძლება ითქვას, რომ რუსთავის ნომერ მე-12 დაწესებულება ჩვენ სათავო ოფისად იქცა. მე მგონი ისტორიაში პირველად ერთ ასეთ შენობაში სამი ლიდერი ერთი კოალიციის პირველად არის საქართველოს ისტორიაში. ვფიქრობ, თანამედროვე ეტაპზე არ არის შეუძლებელი მათთან კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, გაგრძელდება ჩვეულებრივად და ისინი ისევე საქმის ყველანაირ ვითარებას გაეცნობიან, რაც გარეთ ხდება. ჩვენ ახლა ვაგრძელებთ ჩვეულებრივად როგორ ვთქვათ, იცით, ეს ვერ გეტყვით, რომ გათვლილი იყო ის, რაც ახლა ხდება. ეს არ არის მოულოდნელობა, რა თქმა უნდა, ჩვენ ზუსტად ვიცოდით რა მოყვებოდა იმ ნაბიჯებს, რა ნაბიჯების ჯერ ჯაფარამ გადადგა, მერე ნიკამ და შემდგომ ნიკა გვარამიამ. იმიტომ რომ ეს არის რაციონალურად გათვლილი, შეიძლება ითქვას, ტაქტიკური სვლა პოლიტიკაში და ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე ყველაზე მეტად გამართლებული, რატომ მე არ მინდა რომ ემოციური ნაწილი დაუკარგო ამას, რა თქმა უნდა, ეხლა სურათს ვხედავთ ჩვენ და ციხე რომ მარტივი იყოს, რუსული რეჟიმი დემოკრატიის წინააღმდეგ ბრძოლაში მას არ გამოიყენებდა, ხო? თუმცა ახლა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკაში და რატომ არის ის ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი. თქვენ ბატონო ამბობთ, რომ გარეთ ყოფნაზე მეტად ამ ეტაპისთვის შესაძლოა საკნიდან უფრო ეფექტური იყოს პრაგმატულადაც მუშაობა? მე შევატრიალებდი ამ კითხვას, მოდი განსაზღვროთ ის, რომ ეს არ არის ჩვენი სურვილი. შეიძლება ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება, მაგრამ ეს არ არის ჩვენი სურვილი. ეს პატიმრობა მოიტანა ბრძოლის იმ თანმიმდევრულობამ, რომელსაც კოალიცია ცვლილებისთვის მიყვება დაარსების დღიდან. ხო, რაღაც ეტაპები გავიარეთ ჩვენ, მოვიგეთ არჩევნები, მოიპარეს ეს არჩევნები და ამის შემდგომ ჩვენ გადავედით ახალ ეტაპზე, რაც გულისხმობს არაღიარებას ამ ხელისუფლების და ართანამშრომლობას. აი ამ ართანამშრომლობამ მოიტანა პატიმრობა. მე ყოველთვის ვამბობ, თანამედროვე საქართველოში სამწუხაროდ, როდესაც იცი რომ ხელისუფლება მიტაცებული აქვს რუსულ რეჟიმს და როდესაც ჩვენ გამოცდილი გაქვს საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, ზუსტად იცი რომ ეს ციხეზე გადის. ამიტომაც ვამბობ, რომ ეს არ არის ჩვენი სურვილი და არ იყო წინასწარ ასე ვთქვათ, დაგეგმილი რომ მოდი მაინდა-მაინც ციხეში უნდა ჩავსხდეთ ჩვენ, ეს არ არის, ხო? ასე უბრალოდ ეს მოიტანა ბრძოლის იმ თანმიმდევრულობამ, რომელზეც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს არის გასავლელი, ვფიქრობთ, რომ ეს არ არის გამოწვევა მხოლოდ ჩვენთვის, ამას სპეციალურად ვარქმევ გამოწვევას, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი დასუსტება. ეს ჩვენი გამარჯვებისკენ მიმავალ გზაზე კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია, გარდა იმისა, რომ სწორი, რაციონალური პოლიტიკური ნაბიჯია, გარდა ამისა, მას აქვს ძალიან დიდი წილი, თქვათ, მორალურ მხარეს ვგულისხმობ. რატომ? იმიტომ რომ გუშინ ჩვენ ვნახეთ რა გააკეთა სასამართლომ სრულიად ახალგაზრდა ადამიანთან მიმართებაში და ველოდებით 60 და უფრო მეტი კიდე ადამიანის მიმართებაში რა გადაწყვეტილებებსაც გამოიტანს და თუკი ჩვენ გუშინდელს გადავხედავთ, ზუსტად ვიცით რაც იქნება. ამიტომ მე ვამბობ, რომ გარემო პირობებმა განსაზღვრა ის, რომ ნიკა გვარამია ახლა იქ არის, სადაც არის და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან სწორი და ეს არის აქ ერთიანობაზე უნდა ვისაუბროთ ალბათ მერე და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთიანობის ერთ-ერთი უნდა იყოს ერთიანობის ერთ-ერთი საფუძველი. მოდით აი თქვენ როცა ბრძანებთ, რომ უკვე ვიცით რა იქნება, თუნდაც 60 სინდისის თუ პოლიტიკური პატიმრის მისჯის შემდეგ, რაც მათ მოსამართლეების ავარაუდოდ ზუსტად ისე მოექცევიან, როგორც უკარნახებს ვერტიკალი და როგორც უკარნახა გუშინაც მათ ეს შემთხვევაში, მაგრამ ასევე რეჟიმმაც იცის რა იქნება. აი აქ რა ნაბიჯებს უნდა ველოდოთ უკვე პოლიტიკურ პროცესში. რა იქნებაზე რას გულისხმობ? ნახეთ როგორ უყურებს სავარაუდოდ ახლა მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ივანიშვილი და მისი გარემოცვა შეიკრიბებიან, დაიშლებიან, ცოტა ხანგრძლივად შეიკრიბებიან, იქ ცოტას შევავიწროვებთ, სხვადასხვა ფორმით, ან ცოტას ან ბევრს, ხომ? და ეს უკვე თვეებია გრძელდება და ამას მათი დიდი იმედით სავარაუდოდ გადაჰყავს მილევად რეჟიმში პროცესი. რა გექნებოდათ ამის საპირწონე არგუმენტი ან საპირწონედ იმედად სათქმელი აი ამ თვითონ საზოგადოებისთვის, ვინც ქუჩაში დგას? მოდი დავიწყოთ იმით, რომ ბრაზი არსად წასულა და გუშინდელმა ღამემ აჩვენა ეს მათედევიძის საქმესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ
პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უამრავი ხალხი დადგა არა მხოლოდ რუსთაველზე, არამედ იქ, სადაც მათედევიძე დააპატიმრეს, სრულიად უკანონო და არაფრის გულისთვის, მოდი ასე დავარქვათ, არ შეიძლება ახალგაზრდობის ასე გაწირვა, მეგობრებო. საბჭოთა კავშირიც კი არ აკეთებდა ამას, ითვალისწინებდა იმას, რომ ამ ადამიანს აბსოლუტურად სუფთა წარსული ჰქონდა და ის ადამიანი იბრძოდა იქ იმ კონკრეტულ დღეს საკუთარი თავისუფლებისთვის და მხოლოდ ეს იყო მისი ქმედების мотиваცია, მეტი არაფერი. მას არაკანონიერი ქმედების ჩადენა გუშიც კი არ ჰქონდა გავლილი. ამიტომ არ არის ეს სწორი, მე ამას ვლაპარაკობ როგორც მასწავლებელი, მე ლექტორი ვარ და ძალიან კარგად ვიცი ახლა რასაც ვამბობ და მე ვფიქრობ რომ იმ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან, ვინც მათედევიძე დააპატიმრა. ამიტომ არის მათი დღეები დათვლილი, იმიტომ რომ ისინი ზუსტად მათ ძალიან კარგად იციან რასაც აფუჭებენ. მათ არცეც არ უნდა რომ მათ შვილებს ასე მოექცნენ. მე ასეთი კითხვა დავსვიკიდეც, პასუხიც კი ვერ გამცემ. ვერ გამცა ვერც ერთმა. გინდათ რომ თქვენ შვილებს ასე მოექცნენ, იმიტომ რომ ეს ხო დროებითია. დღეს ისინი არიან ხელისუფლებაში ან პოლიციელები, ხვალ შეიძლება სხვები იყვნენ და მით უმეტეს თუ კი ისეთი საზოგადოება გაგრძელდა, როგორცაც ისინი აშენებენ. არცეც ეს არ უნდა, რა თქმა უნდა, და ამიტომაც მათი დღეები სწორედ ამიტომ არის დათვლილი, ასე ვთქვათ, რაც შეეხება კითხვას რომ დაუბრუნდეთ, თავარი გახლავთ ის რომ ერთი ის რომ საზოგადოებაში ბრაზი არსად წასულა და აი მორიგი ყოველ ჯერზე მორიგი ასეთი ამბის მერე ისინი ქუჩაში გამოდიან, მიუხედავად იმისა, რომ ყველა კარტი გაათამაშა ბიძინა ივანიშვილის რუსულმა რეჟიმმა, გულისხმობ რას? დაჭერები, ცემა ამ ადამიანების ხო ფიზიკური ანგარიშწორება, ძალიან მაღალი ფასის ჯარიმები, ყველაფერი მოითავა, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილმა. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ბიძინა ივანიშვილს აუცილებლად გაუთავდება სათამაშო კარტები. ხოლო ჩვენ აქეთ ამხარეს და მათ შორის ხალხს, ადამიანებს, რომლებიც ქუჩაში იკრიბებიან, პირიქით, ეს კარტები სულ უფრო მეტი დაუგროვდებათ. რატომ? იმიტომ რომ სიმართლეა მათი ერთადერთი კარტი და ამ სიმართლეს არასდროს დაკარგავს. საქართველოს რატო? რისთვის ვიბრძვით? ძალიან მარტივია, მეგობრებო, ხო? მუდმივად ვამბობ, ვიბრძვით იმისთვის, რომ არჩევნების შედეგებში დაიწეროს ის, რაც ნამდვილად დაფიქსირდება. რა არის აქ სადაო? თითქოს არაფერი. ამიტომაც სიმართლე არის ჩვენს მხარეს, იმ ხალხის მხარეს, რომელიც ქუჩაშია, იმ ხალხის მხარეს, რომელიც ციხეშია, მათ შორის ჩვენი ლიდერები, ის ადამიანები, ვინც ახლა ელიან ამ გადაწყვეტილების მიღებას და იმ პოლიტიკოსების მხარესაც ჩვენ თავსაც ვისწრაფ ამ შემთხვევაში, ვინც სწორედ აი ბატონო, ნახეთ გაერთიანების თემაზე მინდა გადავიდეთ. გასაგებია ხა თქვენი თქვათ ეს პოზიციონირება, თქვენი მოლოდინები პოზიტიური. აი აქ თინა ბოგუჩავა საუბრობდა თქვენამდე გაერთიანების აუცილებლობაზე, როგორც საქართველოს მოსახლეობის მხრიდან დაკვეთაზე, კრიტიკული საზოგადოების მხრიდან, ასევე დასავლელი პარტნიორების მხრიდან არსებულ დაკვეთაზე. ახლა უკვე როცა ლიდერები უმეტესობა თქვენი კოალიციის ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თქვენი კოალიციის არის საკანში, აქვს თუ არა პერსპექტივა და სხვა შორის ნაცმოძრაობის ლიდერიც ის ერთ-ერთი პირველი პირია, ვინც პოლიტიკური მართლმსაჯულების სივრცეში მოაქცია მოქმედმა ხელისუფლებამ, მიუხედავად იმისა, რომ მის ირგვლივ კითხვები ყოველთვის არსებობდა სხვადასხვა თვალსაზრისით. ხომ, ანუ ნაციონალური მოძრაობის ბაში გადაწყვეტილების მიმღები პირველი პირი, ასევე თქვენთან კოალიციაში გადაწყვეტილების მიმღები სამი პირი არის საკანში. აი აქ რა პერსპექტივა ჩანს საერთოდ გაერთიანების, მაშინ როდესაც აი სამი პირი გარეთ რომ იყო, მაშინ ვერ მოხერხდა ეს ამბავი. ჩვენ უნდა დავივიწყოთ საერთოდ ამ თემაზე ფიქრი და საუბარი, თუ ამას აქვს კიდევ რაიმე რესურსი ამ თემას. არა, ნამდვილად არაფერი უნდა დავივიწყოთ, იმიტომ რომ ერთიანობა არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს არის ხალხის დაკვეთა, არამედ ეს არის ერთადერთი გასაღები, რომელიც დაამარცხებს ბიძინა ივანიშვილს, თუმცა აქ ერთი თუმცა უნდა ვთქვათ, ჩვენ რომ გამოკითხვა ჩავატაროთ ახლა და დავსვათ კითხვა, უნდა მივიღოთ თუ არა არჩევნებში, ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა, ერთადერთი პასუხი იქნება იმ ხალხის მხრიდან, ვინც გამარჯვებულ პარტიებს აძლევს ხმას, ანუ პროდასავლურად მოაზროვნე ამორჩელებისგან, რომ არ უნდა მივიღოთ. ეს არის ერთი მდგენელი, რომელიც აი ამ ერთობის იდეასთან ერთად თანაბარ წონადია პოლიტიკური გადაწყვეტილებებისა და გზის დაგეგმვისა, რასაც ჩვენ ახლა მომავალში ვხედავთ. ანუ გამარჯვების გზა გადის ერთიანობაზე, რომელიც დამყარებული იქნება ძალიან პრინციპულ დამოკიდებულებაზე რეჟიმთან არ თანამშრომლობისა. ჩვენ ვნახეთ ერთობის ძალა 26 ოქტომბერს, გასულ წელს
იმ სტრატეგიით, იმ ტაქტიკით განლაგებულმა პროდასავლურმა ოპოზიციურმა პარტიებმა არჩევნები მოიგეს და აჩვენეს, რომ ერთობას, აი ასე შემდგარ ერთობას. მაგრამ რომ ვერ გააფორმეს თქვენი ოპონენტები, ვინც უფრო დიდი ერთობის და სხვა ტიპის ერთობის მომხრე იყო, სწორედ ამას აბრალებენ დიდწილად, რომ გაერთიანება სრულფასოვნად ვერ მოხდა და შენარჩუნებად შედეგების და რეჟიმად შეძლო ამ თვალსაზრისით, უпростоრად ხელისუფლებამაც შეძლო გამხდარიყო რეჟიმი აი ამ პროცესში. ამიტომ ეს ცოტა დიდი თემაა, მათ შორის თქვენს კოალიციას აქვს პასუხისმგებლობა გარკვეულწილად იმაზეც, რომ სრული და დიდი ერთობა არ გამოვიდა, მაგრამ ახლა რას ეძახით მაშინ თქვენ ერთობას, ასე დავსვათ საკითხი და რა მიგაჩნიათ აუცილებლად, ანუ ერთობა მხოლოდ ბოიკოტირების ირგვლივ, ასე განიხილება თქვენი მხრიდან ეს საკითხი. არ ერთობა ბოიკოტირების ირგვლივ, მოდი არ თანამშრომლობა დავარქვათ ამას. ეს უფრო სწორი სიტყვაა ჩემი აზრით, შეიძლება სემანტიკაა, მაგრამ სიტყვებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, როცა ჩვენ თვითონ გვინდა რაღაც მნიშვნელობების მინიჭება ამა თუ იმ მოვლენაზე, ხო? ეს არის ართანამშრომლობა. როგორ შეიძლება ასე შეიძლება ამ კითხვის დასმა, როგორ შეიძლება ითანამშრომლო იმ პარტიასთან, რომელმაც მოკპარა არჩევნები და იმის მერე კიდევ უფრო გაართულა და გააუბედურა საარჩევნო სისტემა. სადაც არანაირი შანსი არ აქვს სასამართლოს, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღოს. აქ თანამშრომლობაში შესვლა არის შეუძლებელი. არ არის სწორი წინასწარ იცოდე, რომ ეს არის კრიმინალური არჩევნები და იქ მიიღო მონაწილეობა. აქედან შედეგს ვერ მივიღე. მოკლედ თქვენ განაგრძობთ დარწმუნებას კოალიცია ლელო ძლიერი საქართველოსთვის როგორც ჩანს, ხო? იმიტომ რომ გახარიას პარტიაზე ალბათ ნაკლები იმედები არსებობს ამ თვალსაზრისით. იდეალური შანსი, აი ნახეთ რა დავაპირისპიროთ, იცით? აი მოკლედ პასუხით შეიძლება ძალიან ცოტა დრო დაგჭირა ბატონო. ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის მიზანია, რომ ყველა ოპოზიციური პარტია შეიყვანოს ამ არჩევნებში. ამის საპირისპიროდ თუ კი არც ერთი არ შევალთ, ეს იქნება იდეალური. მაგრამ ვინც არ შევალ და ვინც ვამბობთ, რომ კაფიოდ პროდასავლური პარტიები ვართ, ვინც გავიმარჯვეთ და ვინც საკუთარ თავს გამარჯვებულ პარტიას უწოდებთ და ვინც თვლით, რომ ამ ახლა ხელისუფლება წესით და რიგით გვეკუთვნით ჩვენ, მაშინ ეს ადამიანები და ეს პარტიები ამ თამაში არ უნდა აყვნენ ბიძინა ივანიშვილის რუსულ რეჟიმს და არ უნდა შევიდნენ თანამშრომლობაში, რათა ლეგიტიმაცია არ მივანიჭოთ იმას, რასაც ხალხმა დაუკარგა ეს ლეგიტიმაცია და რასაც გამარჯვებას მიაღწია სწორედ ქართულმა ხალხმა.